να βασίτε έξι τρεις. Αυλόπ καρτούλ Αμερικόρ, σκόλα προγκρές. Σε μη σακβαρέλη σακμή άρης, νχατώα τα παζλέβη σατσκόβα. Παζλέβη σατσκόβα τα βίσκε, πατάρεροβη γάβη μας. Παζλέβη σατσκόβα ατβίλια. Τα τζίρσι βαλαγεπτά βατσκόβα. Ყველაზე დიდი იყო რომ ავაჭრე ამ ხელა. მე მქონდა ადრე აი ამ ხელა. ახლა მაქვს ამ ხელა. მინდა რომ მქონდეს ამ ხელა. ჩინგნით აქამდე უნდა, მაგრამ ბევრი ფაზლებია. ერთ ხელმა მამ ფაზლები მიყიდა და ერთ ხელ თოვლის ბაბუ მომიტანა. ახლა რომ ახალი წელი მოდის, თოვლის ბაბუ უნდა მომიტანოს. Ფაზლები და რობოტი შეიძლება რომ კიდე მოიტანოს. Შეიძლება მოიტანოს, შეიძლება არ მოიტანოს. მე მინდა რომ ფაზლი მომიტანოს, თოვლის ბაბუ რომ ეხატოს პინგვინები, ცხოველები. აი ეს რომ ეხატოს კიდე. ფაზლების ატყობის გარდა კიდე მიყვარს ხატო. ბახში ვხატავდი და ვისწავლე ხატო ამერე. Და კიდე უყურებ ტელეფონში როგორ ხატავებ და ვიმეორე. მიყვარს ხოველების, კიდე მიყვარს ხატვა ფოთლების, კიდე მიყვარს დედას და მამის და კიდე მიყვარს აკვაპარკის და ასეთების რაღაცების. ჩემი საყვარელი თამაშებია მგელობანა და ხოჭებანა, კიდე დაჭირობანა და მერე არის თვალებზე რომ იფარებენ და ჯებნიან. მამა მეხმარება ფაზლების აწყობაში და გაკვეთილების სწავლაში და მეთამაშება. მამა მასწავლა ქალაქები და დედა ქალაქები. კიდე რუკაც უნდა ეყიდა, მაგრამ არ იყო. დედა მუშაობდა დაკავებულია და ვერ მეხმარე. ვერ ჩვეთამაშება. სახლში ალაგებ და სულსაჭმელებს აკეთებ. შემი ჩაყვარელი საჭმელი არის ბროკოლის სუპი და საურო და მაკარონიჩა. დღეს შევჭამი ამ ხელა საურო. ჩემი სკოლა მომწონს, იმიტომ რომ ინგლისურს შევჭავლობთ, ხატვას შევჭავლობთ, მეჩადინეობას შევჭავლობთ, კითხულობთ, კიდე კომპიუტერებს შევჭავლობთ, კიდე შევჭავლობთ იმას, ჭადრაკს. ბევრ რაღაცაა ჭამო. მე ჩემ დაიბარში მე უკეთ ჭადრაკს. არის ჩის ჩადრაკს თამაში, მაგრამ რომ მიჭოდეს მაინც მოუკებდი. დღეს ვიყავი ნინოს დაბადების დღეზე, ვერთობოდი და სასრიალოები იყო და კიდე ასლა იყო ასე, ადიოდი და კიდე იყო ჩახრეტილები ასე და ჩატა უნდა ნელა იყო რომ ფეხი ჩაგივარდება და ჩავარდებოდი და ყველა ნელა დავდიოდით რომ არ ჩავარდეთ. იმიტომ რომ სიმაღლე იყო. ბიჭები უფრო მეტი ვიყავი და გოგოები უფრო ჩატა. ოთხი შეყვარებული ვიყავ, მაგრამ ჩემზე დიდია. კიდე ერთი ვიყავ, მაგრამ დამავიწყდა. შოლს ვაპირებ რომ ჩავარდა 18-ში რომ გავხდები. ამ ხუთიდან ავარჩევ და მოვიყვა. სამოგზაუროს მინდა წავიდა ჩინეთში. ენა არ ვიცი, რუსული ხომ იცია. შაიდან იცია. მაგენთან ახლოს არის რუსული. ფეხითაც მიდიან თუ არა. დადასტურო ჯოხით გავაჩენდი ჯახს, კატას, ნაყინებს. კიდე გავაჩენდი მანქანას და სამსართულიან სახლს. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი არის სონიკი. რომ გავიგები უნდა გავყოლიჩიო. იმიტომ რომ ქურდებმა რომ ფული არ მოიპაროს და კიდე ქურდი რომ სახლში არ შევდე. რუსულ ბახში დავდიოდი და რუსული კარგად ვიცი. თან ბიჭოლაც რუსი ვიყავ. უკრაინელი, მაგრამ რუსული. საქართველო მიყვარს, იმიტომ რომ ლამაზია და ყველაფერია კიდე. ჩინეთში რაღაცა ასეთი არ იყიდება და საქართველოში იყიდებოდა შეიძლება მაგარი და იმიტომ. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიჭერეს თეორიის ჩემი არხი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიჭერეს ეს არხი.
იმიტომ რომ ხრეტები იყო ასეთები და იქანე კიდე ასეთი ის იყო და გვალი ისა და ამარევადდებოდი და კატაოდი და ჰამაკიც იყო ასეთი რაღაცა და შეკრომი და ჩაჩოტული იყო. დაიჩოტა.